They're doing the clean man, dirty man. One person will handle any contamination. The whole process of what it would take to get this last week. And from an up close view, they will take photos. It will not give us exactly what the bio is, it'll give us. Based on the model of American CDC. I already mentioned Mr. Dr. Music. And whole genome sequencing equipment. We can always easily convert it to have general bacteriology and some part of our flu. Public health and the Luger laboratory, that is CDC Georgia office. Მოგეცნებათ, ეს გახლავთ ეგრეთ წოდებული საველე ეპიდემიოლოგიის სწავლების ორწლიანი პროგრამა, რომელიც უკვე მე-6 წელიწადია საქართველოში არის დაფუძნებული, მაგრამ არის სამხრეთ კავკასიის ქვეყნებისთვის. მისი ინიციატორი გახლავთ ამერიკის შეერთებული შტატების დაავადებათა კონტროლის ცენტრი და მათი რესურსით ხდება ამ პროგრამის განხორციელება და უკვე რამოდენიმე ათეულმა ადამიანმა გაიარა ეს კურსი, მიიღო შესაბამისი სერტიფიკატი, შესაბამისი ცოდნა, როგორც საქართველოდან, ისე სასომხეთიდან, ისე აზერბაიჯანიდან. ამავე დროს სტუმრობს ჩვენი ქვეყნის დიდი მხარდამჭერი და მეგობარი ბატონი ენდი ვებერი, რომელიც გახლავთ ამერიკის თავდაცვის მინისტრის მოადგილე ბიოუსაფრთხოების და ნუკლეარული უსაფრთხოების საკითხებში. სწორედ მისი პროექტი, მისი ინიციატივით განხორციელდა ის დიდი პროექტი, რაც ლაბორატორიების ზედამხედველობას და აი ლუგარის ცენტრის შექმნას უკავშირდება საქართველოში და სწორედ გუშინ საქართველოს პრემიერ-მინისტრის წარდგინებით საქართველოს პრეზიდენტმა ის დააჯილდოვა ერთ-ერთი საქართველოს ყველაზე უმაღლესი ჯილდოთი, რომელიც გახლავთ ოქროს საწმისის ორდენი და ჩვენ ძალიან მოხარული ვართ იმდენად, რამდენადაც ენდი ვებერი ჩვენი სისტემის, ჯანდაცვის სისტემის დიდი მხარდამჭერია და დღესაც დილით იყო შეხვედრა ბატონ დავით სერგეენკოსთან და დაისახა კიდევ მრავალი პროექტი ერთობლივი თანამშრომლობის.